19 მას ფასფეროებთან ერთად მნიშვნელოვანი გავლენა ექონია საავტორულებების სფეროსა და ზოგადად ხელოვნებაზე. დაწესებული დაკრძალვების გამო მუშაობაში აჩირა და ჰონორარის გადახდა შეწყვიტა თითქმის ყველა დაწესებულებამ, რომელიც საკუთარ საქმიანობაში იყენებდა საავტორულებებს და ამისთვის ასოციაციაში ხდიდა ჰონორარს. იქნება ეს რესტორანი, კაფე, სასტუმრო მაღაზია, საოცრო ცენტრი, თეატრი თუ სხვა მრავალი. დღესდღეობით მათი უდიდესი ნაწილი ჯერ კიდევ დაკეტილია და როდის განაახლეს მუშაობას უცნობია. საავტორულებების სფეროში COVID-19 გამოწვეულ კრიზისზე და მის დაძლევის გზებზე ასაუბროთ შემოგვერთდან ნილონ გურაშვილი, რომელიც საქართველოს საავტორულებათა ასოციაციის ხელმძღვანელს უმასპინძლებს. ნინი, დილომშვიდობის. დილომშვიდობის. ბექა, მივესალმები საქმეინდელის მაყურებელს, მივესალმები გიგას, რომელიც უკვე სტუდიაში ყავს. აქვე მეც ვიტყვი, რომ გარდა იმისა, რომ უცნობი არის როდის შეძლებენ ნაწილი განახლებას, ვინც უკვე გაიხსნა, არსებული შეზღუდვების გამო ვერ მუშაობს სრულყოფილად და ჯერჯერობით შესაბამისად აქაც ვერ იხდიან აღნიშნულ ჰონორარს ასოციაციაში. ცხადია, შექმნილი მდგომარეობა უარყოფითა დაისახა ქართველ ხელოვანებზე, რაც მათი კუთვნილი ჰონორარის შემცირებაში გამოიხატა და სწორედ ამ თემაზე ვისაუბრებთ ახლა სტუმრებთან ერთად. გიგა კობალაძე არის ჩვენთან ერთად, როგორც აღვნიშნეთ, კიდევ ერთხელ მოგესალმებით და მადლობა გადაცემაში. დიდი მადლობა პირიქით მოწვევისთვის და ამ თემით დაინტერესებისთვის. პირიქით მადლობა, ჩვენც შევეცდებით, რომ ყველანაირად ამოვწუროთ, აი ეს პირდა მაყურებელს მივაწოდოთ ინფორმაცია. ცხადია, COVID-19-ით გამოწვეული კრიზისი შეგვეხო ყველას, ხო, ადამიანებს, საზოგადოებას, ზოგადად ბიზნესს და ეს ყველაფერი განაპირობა იმ შემოსავლების კლებამ რიგ შემთხვევებში და საერთოდ დაკარგვამ სამსახურების, ხო? როგორ გაიარა პანდემიის პერიოდი, მაშინ როდესაც ეგრეთ წოდებული ლოკდაუნი იყო და ცხადია ეს პირდაპირი დარტყმა მიაყენა ამან ხელოვანებზე გამომდინარე იქიდან, რომ ავტომატურად დაიკეტა თეატრები, კინოთეატრები და ასე შემდეგ. როგორ გაიარა ეს პერიოდი ხელოვანებმა? ბუნებრივია, რომ პირდაპირი დარტყმა იყო სწორად ბზანეთ, იმიტომ რომ ძირითადი გადამხდელები ჰონორარის პირდაპირ შეჩერებული იყო მათი საქმიანობა. დღემდე არ არის ბოლომდე გახსნილი, მაგალითად სასტუმროები, მაგალითად რესტორნების უდიდესი ნაწილი, რომელიც უბრალოდ უარს ამბობს ან გახსნაზე, ან გახსნის შემთხვევაში მუსიკის გამოყენებაზე, იმიტომ რომ მათთვის რთულია იმ რეგულაციების დაცვა, რაც დაწესებულია მუსიკის გამოყენების შემთხვევაში, და ეს ბუნებრივია, რომ აისახა ჩვენ საქმიანობაზეც. მე გეტყვით, რომ აი ამ სექტორი, ეს სექტორი, რომელიც უბრალოდ გაჩერებული იყო, რადგან აკრძალული იყო მუშაობა საგანგებო მდგომარეობის თუ კარანტინის გამო, დაახლოებით არის 60-65% ჩვენი შემოსავლის, ანუ ავტორის შემოსავლის, და ბუნებრივია, რომ ამან დრამატულად შეამცირა ამ სამი თვის განმავლობაში ჩვენი შემოსავლები. თუმცა რა ფინანსებთან არის დაკავშირებული ეს ყველაფერი? რა რაოდენობაზე შევსაუბრეთ? ჩვენი შეგროვება ყოველწლიური ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში მერყეობდა დაახლოებით 5 მილიონიდან 5 მილიონ ნახევარ ლარამდე. თუ ამას გავანახევრეთ, ბუნებრივია, რომ გამოვა ძალიან ცოტა, მაგრამ ჩვენი შემოსავლის დიდი ნაწილი, რომელიც ჩვენს ასოციაციაში გროვდება, მიდიოდა და მიდის უცხოელი ავტორების ანგარიშზე. რადგან უცხოური მუსიკის ამ შემთხვევაში, თუ მუსიკაზე ვილაპარაკებთ, გამოყენება ბუნებრივია, რომ გაცილებით მეტია ცალკე ქვეყანაში და მათ შორის საქართველოში, ვიდრე ადგილობრივი რეპერტუარის, და ეს არის დაახლოებით 65%, 65-60% არის უცხოური. გიგა, ცხადია, ასოციაცია თავიდანვე დაიჭირეთ, ხო, თადარიგი, როდესაც ეს პანდემია ცხადდებოდა და იცოდით წინასწარ ხელოვანებზე პირდაპირი დარტყმა აისახებოდა, და იმისათვის, რომ ეს კრიზისი, რომელიც საავტორულებებსაც შეეხო, ცხადია, მინიმუმამდე დაგეყვანათ, რა ნაბიჯები გადადგეთ? სწორედ ამას ვამბობდი, რომ პირველივე დღეებიდან, როდესაც ჩაკეტვა დაიწყო, ჩვენ გავაკეთეთ პროგნოზი, რომ ეს არ იქნებოდა ერთთვიანი პროცესი და ბუნებრივია დავიწყეთ მოლაპარაკება იმ უცხოურ ორგანიზაციებთან, ჩვენი ტიპის ორგანიზაციებთან სხვადასხვა ქვეყანაში, დაახლოებით 25 ქვეყანამდე, სადაც ჩვენ ვიხდით ჰონორარს, და მათთან მივახციეთ იმ შეთანხმებას, რომ ეს წელი ჩვენ გვაქვს დეკემბერში ხოლმე ჰონორარების, ასე ვთქვათ, ანგარიშის წორება ერთმანეთთან, წელიწადში ერთხელ უცხოელების შემთხვევაში, და მივახციეთ შეთანხმებას, რომ ამ წელს მათთვის გადასახდელი ჰონორარი შემცირებული იყო და ქართველი, ანუ ლოკალური რეპერტუარი საქართველოს მოქალაქე ავტორებისთვის არ მოხდეს შემცირება. ანუ მათ მინიმუმ აიღონ ისე იგივე ჰონორა, რაც იღებდნენ გასული წლების განმავლობაში, და ეს ბუნებრივია. ანუ შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯერჯერობით ქართველი ხელოვანები ამას ვერ იგრძნობენ, თუმცა ამ, ასე ვთქვათ, ნაბიჯს მათი მხრიდან, უცხოელების მხრიდან, ბუნებრივია, ერთი, რომ
ეს არის დასაფასებელი და სამადლობელი, თუმცა სოლიდარობა გამოუცხადა, სოლიდარობა და მეორე მხრივ ეს არის გადანაწილება ამ ვალდებულების, ეს არის ვალდებულება, რომელიც ჩვენი გასასტუმრებელი იქნება მომავალი სამი წლის განმავლობაში, მაგრამ რა თქმა უნდა ეს არის შვება, იმიტომ რომ ვიმეორებ ქართველი ხელოვანებისთვის ეს ჰონორარი არ შემცირდება, ისინი მიიღებენ მინიმუმ იგივე ოდენობის ჰონორარს, რასაც იღებდნენ გასულ წელს, იმის წინა წელს და ასე შემდეგ. ამ შეთანხმებას მივახციეთ, მაგრამ მეორე მხრივ უპროგნოზოა, ხო, დღემდე გარემო და არავინ იცის თუნდაც 6 თვის შემდეგ ან 8 თვის შემდეგ რა იქნება, როგორ განვითარდება, რა შემოსავლების კლებას დაგვექნება და როდის მივალთ იმ ჩვეულ რიტმში, როდის აღდგება ყველაფერი და ეს რეაბილიტაციის პერიოდი რამდენი ხანი გაგრძელდება, ამის პროგნოზი შეუძლებელია პრინციპში, დამოკიდებული ვართ ვირუსზე, რომელიც, ნუ, ჩვენზე არ არის დამოკიდებული, აქედან გამომდინარე საკმაოდ რთული პერიოდი გველის წინ, მაგრამ არ ვკარგავთ იმედს და ფიქრობთ, რომ ყველა შეძლებს იმ ეს ჩვენი გადამხდელები, ასე ვთქვათ, შეძლებენ, რომ დაუბრუნდნენ უწინდელ მდგომარეობას და რეაბილიტაციის პერიოდი რაც შეიძლება მოკლე დროში გაიარონ. აქვე ანალოგიურად, როგორც ბოდიში შეგაწყვეტინებ, ანალოგიურად, როგორც ჩვენ გვეხმარებიან მაგალითად უცხოელი არტისტები, ხო, ამ ჰონორარის, ასე ვთქვათ, ფაქტობრივად ვალა ცოტახნით გვათხოვეს, ასე ვთქვათ, მათი კუთვნილი ჰონორარიდან ჩვენ ავიღეთ. ჩვენი მხრიდანაც თუ მოხდა გამიმდინარე მიკერო სფერო ერთი და იგივე. ურთიერთ პროცესი იყო, ურთიერთ დაკავშირებული, ყველა შევთანხმდით, ასე ვთქვათ, რომ მოხდებოდა ერთმანეთისთვის ვალდებულებების აღება ერთმანეთის წინაშე და ამ ვალდებულებებით ჯერ პირველ რიგში დაიფარებოდა ლოკალური ადგილობრივი ავტორების ინტერესები და შემდგომში უკვე დაიწყება ამისი ურთიერთგაკვეთვა. მაგრამ ეს პროცესი რომ არ ყოფილიყო ცალმხრივი, მეორე მხარეს ამ ურთიერთობის მოგეხსენება დგას გადამხდელი, ხო, რომელიც ძალიან რთული სარეაბილიტაციო პერიოდი ელის წინ, ეს იქნება კაფე, რესტორანი, თეატრი თუ ასე შემდეგ და ყველა ის ჩვენ ასევე მეორე მხრივ ყველა იმ ბიზნეს სუბიექტს, რომელიც ამ პერიოდის ეს პანდემია შეეხო და მათი შემოსავლები შემცირდა და მათ უბრალოდ მუშაობის შესაძლებლობა არ ჰქონდათ, 7 თვის განმავლობაში, ივნისიდან დაწყებული დეკემბრის ჩათვლით, 20%-იანი საშეღავათო პერიოდი განუსაზღვრეთ და ისინი ამ 7 თვის განმავლობაში 20%-ით ნაკლებს გადაიხდიან ჰონორარს, ვიდრე იხდიდნენ ადრე დადგენილი განაკვეთებით და ტარიფებით და ესეც ბუნებრივია, რომ ჩვენი მხრიდან არის გადადგმული ნაბიჯი, იმიტომ რომ დავეხმაროთ რეაბილიტაციაში და მათთვის ეს საავტორო ჰონორარის გადასახდელი არ იყოს დამატებითი ტვირთი, რომ ჩადგნენ ჩვეულ რეჟიმში და დაუბრუნდნენ საქმიანობის ჩვეულ რიცხვს. გიგა, არის თუ არა ის საკმარისი, ესე რომ ვთქვათ, ის ჰონორარი, რასაც თუნდაც ასოციაცია გაცხადეთ ამ პერიოდში, თუ გქონდათ სახელმწიფოსთან ან კონკრეტულ შესაბამის პარტნიორ პირობითად ასოციაციებთან მოლაპარაკებები? მე ვიტყვი იმას, რომ ჩვენ არანაირი დაფინანსება სახელმწიფოსგან არ გვაქვს, ბუნებრივია, და არც ერთი ცენტი, არც ერთი თეთრი სახელმწიფოსგან არ მიგვიღია და არც ვიღებთ. და ეს პროცესი არ არის, ეს საკმარისი ბუნებრივია, ეს ჰონორარი და ეს აქ არ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ამ მხოლოდ ამ ჰონორარით შეძლებენ ეს ხელოვანები თავის გატანას. აქვე შეგიკითხები, რა დაახლოებით რამდენ ხელოვანს უხდის? ჩვენ ყოველწლიურად არის 800-დან 900 ადამიანამდე, 850 დაახლოებით ადამიანი, რომელიც იღებს ჩვენი ორგანიზაციიდან ჰონორარს ყოველწლიურად სამ თვეში ერთხელ და ბუნებრივია ეს არ არის, ვიმეორებ, დიდი და საკმარისი, მე ვიტყოდი, მაგრამ ბუნებრივია, რომ თუნდაც ის, რომ ეს თვეები მათ შეუნარჩუნდათ, ეს ჰონორარი მომავალ თვეებში შეუნარჩუნდებათ, ვფიქრობთ, რომ იქნება გარკვეული დახმარება, გარკვეული ახალისება, ასე ვთქვათ, იმისთვის, რომ ისინი მთლიანად, იმიტომ რომ მეორე მხრივ ხელოვანების უდიდესი ნაწილი, განსაკუთრებით თუ მუსიკოსებს ვიტყვით, საერთოდ შემოსავლის გარეშე დარჩნენ, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, აღარ იმართება კონცერტები, აღარ იმართება, აღარ იმართება სპექტაკლები რესტორნებში, სადაც უდიდესი ნაწილი მუსიკოსებისა იყო დასაქმებული და ცოცხალი შესრულებით, ასე ვთქვათ, ემსახურებოდა რესტორნებს, უმეტესობა აღარ არის. ჯერჯერობით პერსპექტივა არ ჩანს გამომდინარე იქნება, თუნდაც ღია აი ეს ოპენერი იქნება პირობითად, ეს სხვა საკუთარი. მე ძალიან ბევრი მუსიკოსისგან, პროდიუსერისგან, მუსიკალური პროდიუსერისგან საქართველოში უკვე ვისმენ იმას, რომ მათ არ აქვთ შესაძლებლობა რომ გამართონ კონცერტი, თუნდაც ღია სივრცეში, იმიტომ რომ იმდენად რთულია ეს რეგულაციები, რომლებიც დაწესებულია, რომ ეს უბრალოდ ვერ დაიცავენ დისტანციას იქ სცენაზე, ერთმანეთს არ მიუახლოვდეს მუსიკოსი, ბენდის წევრი და ასე შემდეგ, ბევრი სხვა დეტალია. რომელიც
მსმენელია და ზის დარბაზში თუ გარეთ მინდორში. Მოკლედ ძალიან ბევრი ადამიანი სახელოვნებო სივრციდან დარჩა უბრალოდ სამსახურის გარეშე, უბრალოდ ნულოვანი შემოსავლით და ეს ბუნებრივია რომ ძალიან ძალიან ანუ ეს შედეგები კიდევ უფრო ანუ ჯერ კიდევ წინ არის და ეს შედეგები აწია ისახება და მომავალი თვეების განმავლობაში მთელი სიმძაფრით გამოჩნდება. Როდესაც ჩაირთვება იგივე საბანკო სესხები და უმრავლესობა ბანკზეა მიბმული, ყველანი ხო თითქმის ვარდ ბანკზე მიბმული და საბანკო ვალდებულებების გადახდა დაიწყება და უამრავი სხვა ვალდებულებების, რომელიც ჩვეულებრივ ყოფა ცხოვრებას ეხება, აქედან გამომდინარე წინ ძალიან რთული პერიოდი გვალის, თუმცა მე არ ვკარგავ იმეც, რომ ჩვენი დახმარებით იქნება ეს თუ სხვადასხვა მექანიზმებიც გამოიძებნება იმისთვის, რომ ამ ხალხსაც მიექცეს სათანადო ყურადღება და გარკვეული სპეციალური პროგრამები შემუშავდეს იმისთვის, თუ როგორ შეიძლება რომ ხელოვანებს დაეხმაროს, მათ შორის სახელმწიფო კერძო სექტორი და ასე შემდეგ. იგივე ჩამოწერილად ესე რომ ვთქვათ ის საკითხები, რაც შეიძლება რომ აი ამ სფეროს დახმარება. Ისეთ ახალი ველოსიპედის მოგონება ალბათ არ არის საჭირო, ჩვენ შეგვიძლია რომ უცხოეთის პრაქტიკა გავითვალისწინოთ თითქმის ყველა ქვეყანა, მათ შორის ისეთმა ევროკავშირის ყველაზე უფრო დაბალი ეკონომიკის ქვეყნებმა, როგორიც არის მაგალითად ბულგარეთი, სპეციალური პროგრამები შეიმუშავეს ხელოვანებისთვის და სპეციალური მაგალითად საფრანგეთმა 12 თვით და თუ სხვა პანდემიით დაზარალებულებს 3-თვიანი დახმარებები გამოუყო ხელოვნების სივრცეში, ეს გამოყო 12-თვიანი დახმარება, რადგან ამ სივრცის რეაბილიტაცია ჩაითვალა რომ უფრო ხანგრძლივია ვიდრე ჩვეულებრივი სხვა სფეროების და ყველა ქვეყანამ, თითქმის ყველა ევროპულმა ქვეყანამ და არა მარტო ევროპულმა კონკრეტული ღონისძიებები შეიმუშავა იმისთვის რომ ეს ხალხი რაღაცნაირად ამ კრიზისიდან გამოვიდეს და ნაკლებად შეეხოს. Მე ვფიქრობ რომ ჩვენთანაც მსგავსი ღონისძიებები უნდა შემუშავდეს, ეს იქნება სახელმწიფოს მხრიდან, კერძო სექტორის მხრიდან, იმიტომ რომ დღესდღეობით ჩვენ დამოკიდებული ვართ იმაზე რომ ურთიერთსოლიდარობა უნდა გამოვიჩინოთ და გადავარჩინოთ უბრალოდ ერთმანეთი ამ სიტუაციაში. ბოლო კითხვას დაკისრო, გიგა, ან გააჩინა თუ არა აი ამ პანდემიამ, ზოგადად COVID-19-მა ახალი შესაძლებლობები? იგივე არსებობს სფეროების, რომლებიც ონლაინ რეჟიმში გადავიდნენ, ან ახალი შესაძლებლობები გააჩინეს. აი თქვენ სფეროში თუ არის რაიმე პერსპექტივა? სამწუხაროდ არ არის, მე ძალიან ბევრ ხელოვანს ვკითხე, იგივე კითხვა დაუსვი ახლა რასაც თქვენ მეკითხებით და პირიქით ყველა ამბობს რომ წარმოუდგენელი ამის ყველაფრის ონლაინ გადატანა. უბრალოდ არსებობენ არტისტები მაგალითად რომლებიც მაყურებლის გარეშე ვერ გამოდიან თუნდაც სცენაზე და ეს ბუნებრივია, იმიტომ რომ ემოციის ურთიერთგაცვლა გამოცვლაზეა დამოკიდებული მთელი ეს შემოქმედებითი პროცესი. აქედან გამომდინარე მე ვერ ვიტყოდი რომ ეს რაღაცნაირად დაეხმარა ან ახალი შესაძლებლობები გააჩინა. პირიქით ეხლა ყველა ეძებს გზას როგორ შეიძლება რომ თავი გადაერჩინოს და ეს ბუნებრივია რომ ძალიან ხანგრძლივი იქნება ეს პროცესი, პოსტპანდემიური პროცესი რეაბილიტაციის და მე მაინც იმეც ვიტოვებ რომ შევძლებთ ყველანი ერთად სოლიდარულად რომ დავეხმაროთ ერთმანეთს და გადავარჩინოთ, უბრალოდ ქართული ხელოვნება გადავარჩინოთ, თავი რომ დავანებოთ კონკრეტულ ინდივიდებს. ძალიან დიდი მადლობა გიგა, გიგა კობალაძე სტუმრობდა საქმენდილა საქართველოს საავტორო უფლებათა ასოციაციის ხელმძღვანელი. მადლობა მას საინტერესო საუბრისთვის. მადლობა ნინი ლონგურაშვილს და მის სტუმარს.